იმისთვის რომ სკოლებმა შეადგინონ ციფრული ტრანსფორმაციის გეგმა, პირველ რიგში სკოლებმა უნდა გააკეთონ თვითშეფასება ციფრული მზაობის კუთხით. დიჯიტალიზაციის კითხვარი შესავსებად უნდა გადავიდეთ ვებგვერდზე D-Strategy, გავიაროთ მარტივი რეგისტრაციის და ავტორიზაციის პროცედურები და დავიწყოთ კითხვარის შევსება. გადავიდეთ ვებგვერდზე D-Strategy. დავაწყოთ რეგისტრაციას. ავირჩიოთ მონაწილის ტიპი. ამ შემთხვევაში ადმინისტრაცია, რადგან პლატფორმაზე უნდა დარეგისტრირდეს ადმინისტრაციის ერთ-ერთი წარმომადგენელი. ამის შემდეგ მოძებნოთ ჩვენი სკოლა. იმისთვის, რომ სკოლის მოძებნის პროცესი გაგვიმარტივდეს, შეგვიძლია მიუთითოთ სკოლის დასახელება, მაგალითად 221 სკოლა. თუმცა ამ შემთხვევაში მე ავირჩევ სატესტო სკოლას. შევყვანოთ ჩვენი პირადი ნომერი. შევყვანოთ სახელი გვარი, მივუთითოთ ელფოსტა, მაგალითად ილაძე, ერტილი ოლიკო, ზაღუკა, teachers, გოჯი. ამის შემდეგ შევყვანოთ პაროლი, მინიმუმ 8 სიმბოლოთი. გავიმეორებთ პაროლი და დავაწყოთ რეგისტრაციას. ასე მარტივად გავივლით რეგისტრაციას, ხოლო ავტორიზაციისთვის ისევ შევდივართ იგივე ვებგვერდზე des.streki.gr, თუმცა მას შემდეგ, რაც რეგისტრაციას გავივლით, უკვე მიუთითებთ ჩვენს პირად ნომერს, პაროლს და გავივლით ავტორიზაციას. მიუთითოთ ჩვენი პაროლი და დავაწყოთ შესვლას. ამის შემდეგ გამოგვიჩნდება კითხვარი, რომელშიც რამდენიმე კითხვაა შესავსები. ეს გაცნობის შემდეგ უნდა მონიშნოთ, რა დონეზე აფასებთ აღნიშნულ კომპონენტს, ნულოვან, დამწყებ, განვითარებად, მდგრად თუ წარმატებულ დონეზე, და ამის შემდეგ უნდა დაიწყოთ თითოეული კითხვის მიხედვით ნარატივის გაწერა. მაგალითად, სკოლაში მუშა მომარებაშია 15 კომპიუტერი და ასე შემდეგ. ამის შემდეგ თქვენ შეგიძლიათ დაამატოთ მტკიცებულება, რომელიც შეიძლება იყოს ფოტო ან დოკუმენტი. მტკიცებულების დასამატებლად დააწყაბეთ choose files, გადადეთ კომპიუტერში და ატვირთეთ მტკიცებულება. ანალოგიურად მოექცევით თითოეული კითხვის შემთხვევაში, შემდეგ გვერდზე გადასვლისთვის ჩამოსკროლეთ კითხვარი დაბლა და დააწყაბეთ შემდეგ გვერდზე გადასვლას. თუ გსურთ კითხვარის შევსების გაგრძელება მოგვიანებით, აუცილებლად დააწყაბეთ დამახსოვრებას, რომ თქვენს მიერ შევსებული ნამუშევარი არ დაიკარგოს და მოგვიანებით შეძლოთ კითხვარის შევსების გაგრძელება. დააწყაბეთ დამახსოვრებას და შემდეგ გაგრძელებას. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, გისურვებთ წარმატებებს.